ამბობენ სილამაზე აბსტრაქტული ცნებაო. ყველა ადამიანი კი თავისებურად ლამაზი, თუმცა სხვადასხვა ხერხებით ქალები და არამხოლოდ ისინი მამაკაცებით ცდილობენ იდეალურად გამოიყურებოდნენ. ამიტომაც კოსმეტოლოგიაში უამრავი აღმოჩენა კეთდება. ესთეტიკ ცენტრები კი სხვადასხვა თავის მოვლის პროცედურებს გვთავაზობენ. ამ დროს მნიშვნელოვანია სწორედ იმ პრეპარატებით ვისარგებლოთ, რომელიც უსაფრთხო და ამავდროულად შედეგიანია. ერთ-ერთი ასეთი პრეპარატი კოლოსტია, რომლის მუშაობის ტექნიკა ქართულ დერმატოკოსმეტოლოგებს სპეციალურად მოწვეულმა სტუმარმა, ნიარმედიკ ფარმას სამედიცინო მრჩეველმა, სვეტლანა დანილოვამ, სწორედ კომპანია ნიარმედიკ ფარმას მიერ ორგანიზებულ პრეზენტაციაზე და მასტერ კლასზე გააცნო. კოლოსტი კოლაგენის აღმდგენი კომპლექსია, რომელიც ძალიან ეფექტურია სტრიების, პოსტაკნეს მკურნალობის, ლაქების მოშორების, პათოლოგიური ნაწიბუროვანი ქსოვილის ახალი, ჯანმრთელი კანის ქსოვილით ჩანაცვლებისთვის. კოლოსტის დახმარებით საკუთარი კოლაგენის სინთეზის ხარჯზე ახალი ჯანმრთელი კანი ფორმირდება. კოსმეტოლოგიური პროცედურებისთვის კოლოსტი 17 წლის ასაკიდან გამოიყენება. კოლოსტის გელი ეს არის ახალი თაობის საინექციო ფორმის სტერილური ბიოპლასტიკური კოლაგენის მასალა. საქართველოში უკვე 4 წელი აქტიურად გამოიყენება კოლოსტის 7%-იანი გელი. ამჯერად კი პირველად წარმოგიდგენ 15%-იან გელს. ვიცით, რომ კანი განსაკუთრებით დიდი რაოდენობით კოლაგენს შეიცავს. კოლაგენი უზრუნველყოფს კანის სიმკვრივეს, ახალგაზრდულ იერს და ნაკლებ ნაუჭებს. კოლოსტი კი არის ევროპული სტანდარტების შესაბამისი სერტიფიცირებული კოლაგენის შემცველი პრეპარატი, რომლის 15%-იანი გელი უკვე საქართველოშიც ხელმისაწვდომია. პრეზენტაციაზე მოწვეულები იყვნენ საქართველოში არსებული წამყვანი ესთეტიკ ცენტრების დერმატოკოსმეტოლოგები, რომლებმაც პრეპარატი კოლოსტის თვისებების შესახებ უფრო მეტი გაიგეს. გეტყვით, რომ კოლოსტი ახალი თაობის სტერილურ ბიოპლასტიკურ კოლაგენის მასალას წარმოადგენს, რომლითაც კოლაგენოთერაპია ტარდება. გამოიყენება ძვლების დეფექტების შესავსებად, ასევე რბილი ქსოვილებისა და არაინფიცირებული ჭრილობების ზედაპირული კონტურული პლასტიკისთვის. კოლოსტს გააჩნია სხვადასხვა ფორმა გელი, ბრანები ფხნილი და გამოიყენება კოსმეტოლოგიურ, სტომატოლოგიურ და ქირურგიულ პრაქტიკაში. კოსმეტოლოგიაში კოლოსტის გელს ასაკობრივი ცვლილებები საკორექციოდ, როგორც გამაახალგაზრდავებელი საშუალება, ისე იყენებენ. ასევე ისეთი პრობლემის მოსახსნელადაა, როგორიცაა პოსტაკნე, სხვადასხვა ეტიოლოგიის ნაწიბურები და სტრიები. საქართველოში კოლოსტის გამოყენების პრაქტიკა უკვე არსებობს. პაციენტები პრეპარატი კოლოსტით ისეთ ესთეტიკ ცენტრებში სარგებლობენ, როგორებიცაა ირინა ბიბილაურის ესთეტიკურ დიაგნოსტიკური კლინიკა, ლელა ლომიძის ესთეტიკური მედიცინის ცენტრი კანულა, ანა დედაბრიშვილის ესთეტიკური ცენტრი ნიულაინი და სხვა. ეს ჩვენ ვესწრებოდით ნიარმედიკ ფარმას მიერ ორგანიზებულ სემინარს პრეპარატ კოლოსტის შესახებ, რომელსაც უძღვებოდა მოწვეული ტრენერი, ნამდვილად ნაყოფიერი და სასარგებლო ინფორმაცია მოვისმინეთ კოლოსტის შესახებ. შეგახსენებთ, რომ კომპანია ნიარმედიკ ფარმას მიერ ორგანიზებულ პრეზენტაციაზე და მასტერ კლასზე სპეციალურად მოწვეულმა სტუმარმა, ნიარმედიკ ფარმას სამედიცინო მრჩეველმა, ტრიქოლოგმა და მედიცინის მეცნიერებათა დოქტორმა სვეტლანა დანილოვამ ქართულ დერმატოკოსმეტოლოგებს პრეპარატი კოლოსტი გააცნო.